შეგახსენებთ რომ ამაც უკვე ზედიზედ მეორე ტურში მოახერხა გოლის გატანა. ორიდან წიგობს სავარაუდოდ ან უკვე დარტყმის გახორციელებას ქოშლაძე, თუმცა კვერნაძე შევიდა საჯარიმოში და აცხადა ანგარიშ განაბარია 1-1 გოლწოდის გადაცემის შემდეგ კვერნაძე ახერხებს საჯარიმოში აქტიურად თამაშთა 1-1. ანგარიში გათანაბრდა, ჩვენ შეხვედრაში ყველაფერი თავიდან იწყება. 58 ტურზე გიორგი კვერნაძე ნაძის მარცხი გააკეთა გადაცემა ნახო კვერნაძე ითამაშებს თუ არა ბურთზე ითამაშა დარტყმა და 1-0 ლებაზე შემოსულმა მოთამაშეებმა მოახერხეს გოლის გატანა აქ მუჯირის გადაცემა გოლად აქცია კვერნაძე მაი ამას ქვია სტანდარტს კო მოთამაშეებს გაგაცნობს და გაიხსნა ამასობაში ანგარიში 1-0 დაწინაურდა თელავი აქ შესანიშნავი დარტყმა რომელიც შემოგთავაზა გიორგი კვერნაძემ და გახსნა კიდე როგორ ტექნიკურად ითამაშა ახლა უკვე კონტრიერცხნი გადაცემა აქაც ისე აღმოჩნდა რომ კვერნაძეს აქვს სივრცე შევიდა საჯარიმოში გააკეთა კიდეც გადაცემა კოჩლოძის დარტყმა შესასრულებელი, მაგრამ აი ასეთ მარტივ ეპიზოდში ვერ შეძლო მან გატანა. აქ უკვე კვერნაძე იყო ძალიან კარგი სწორი კვერნაძეა ბურთით, ჭიჭინაძე ცდილობს ბურთის ბურთის არწმევას, თუმცა ახერხებს კვერნაძე ბურთის შენარჩუნებას საბოლოო რამაგრად გაიგდო ბურთი უტექნიკურ ეს ფეხბურთელია იგი ეროვნული ლიგისა ერთ-ერთი საუკეთესო და ამას ამ ეპიზოდში სამტკიცებს ნახოთ რა ფინიში ექნება ამ კარგი იყო ჯიქია უკვე კარგი იყო კვერნაძე რომელმაც ქუსლით გაა უტოს თელავი ამას კარგი შეტევა არის თელაველებ עכשיו דוקלומטי ינסה להגיע לכדור הזה, אבל הגיאורגים מצליחים להשתלט, שוב קריש. קוצ'לאדזיס גדצמה, קוונדרדזה, קרגי, חומד שלמטה נומרי. מונטיירו, המחולות מיסצי, נחתק, תרתכמו. המוציאה באמת בכלל לסכם שהתפתחו להיות פה, אבל נחתקים, כן. סיבוב יפה מאוד, הנה באס ביטל. ამდენი ფასი აქვს დღევანდელ შეხვედრას
Bravo Kvernadze, ra magnadi Niko, Trix Williams, Kore Georgia. Kernats. Sözleri de Williams, bu inno bir bal klike til. Kadda da. Bu tit Moldanze. Gadaudia, kaitama, ce se standardului, dar mai ikneba!